Rodesalme bit moklet qelas da danarchenebits ekhla shemoviden davitskot kleba ukve tore tore skolas u ar miukhedet sudat ari sakme shemobzanit ra danarchenebi mobzanit shoblebi qelani vitskhar ხდება ბატონო რა ბიჭო ეს რა არის გადავირიე რა რა ხდება კი მარა რასაც ერთი ფანჯარა გაგეკეთებინათ კაცო რა არის ეს წამაგლიჯა ხელი რამხელა ის არის ორფილი ჩვენც ფიქრობთ იქნება ყველაფერი დამძანით აგერ თქოვ და მივხედოთ ჩვენ საქმეს მოვაგვარებთ მაგ პრობლემას დავიწყებ რასაკეთებ რანაირა ჩემოდიხ Las maymunop erti mitkha. Sinadges damamkhves tavze 1 metroze eti tavze da. Ashevamo. Dajeki gatsa. Rogore petievas. Bavshovi da mshoblebi, vits davibaret, movidan qvela. Qvelani adgelze. Qvela movida, zalyan kargi. Modebadze mosulia? Modebadze mosulia. Shemoushi eti, shemoiqvane, shemoushi. Movides ertia. Modebadze, modia. Shemodi, shemodi. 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 Sazizga. She. Ose degenerato skolashi arakhar, mosuli ro panjebi gak chaletili ukve. Ukshe unamuso, tsaxiro. Ra ari, shekhede eslar damishvili ra ikneba. Baba. Tsarmogidgenia? Amisera shoblis nakhveli mi ara var, gatso. Es kidev is shedga ik. Argi, ra batono Roma, ra tkvens arakhart martvali ekhla su ra. La shuashi var, me ra shuashi var eti mitkhas. Ra shuashi ki ara tavshi khar. Rato genetsvo. To gavset, skola tkvenianebit, ese ar sheizleba, nu თქვენიანები ყველგან მართალი მართალი სად არის ჩემიანი ეხა მართლაც ცოტა იმას კი ვისად არის თავი შეიკავეთ ეხა ვისად არის мама თქვენი დარაჯათ არ მუშაობს კი მუშაობს არა დედა თქვენი ხატვას არ ასწავლის ჩვენ თან ასწავლის ხატვას და ყველაზე საწყენი რაც არის კაცო და ყველაზე აღმაშფოთებელი რაც არის ესე იგი 4 წლის ბავშვი კაცო თქვენი 4 წლის ბავშვი მანდატურია ჩვენ თან დამსდევს 3 დღე დაგიწილე დაგიწილე ეკუდა ტირის რა, შეიძლება, აღარ შემიძლია. მაგრამ პრობლემას მე მოვაგვარებ, გამოვასწორებ აუცილებლად. გამარჯობა. გამარჯობა, ეს მოვიდა კი. არ ცხენიათ, კაცო. არ ცხენია. რა გნებავთ, რა? აყარ მაყარი ძმა გამოდის, კაცო. ხალხი არა, ხარ კაცო. ამდენი წელია ამ სკოლაში ვასწავლე და ჩემი საკლასო ოთახიდან არ მახსოვს მე რო ზედმეტი ხმა გამოსულიყოს გარეთ. არ მახსოვს, გენაცო რომ ვიღაცა ზედმეტად რაღაცა ეთქვას. რა ამბავია, რა ყაყანია, კაცო. არ მახსოვს ჩემი კაცი რომ ზენიტი ხმა გამაწულიყოს კაცო გასაგებია ბატონო მესმის კი ბატონო კაი კლასი გავს მაგრამ მიბძანდი ძალიან ხო დაგვაცადეთ კრება გვაქვს და ჩაგვატარებინეთ ნორმალურად შენ არ გესმის კაცო არ მახსოვს არ მახსოვს ვიგი ადამიანო რომ არ გახსოვს მაგრამ ჩვენ რას გვერდში კრება გვაქვს ჩაგვატარებინე ნორმალურად არ მახსოვს ხო არ მახსოვს გაბრძანდით მიბძანდით ქვეს კლასში კაცო რა ვერ გაიგე გასასვლელი არ მახსოვს საიდან შევა მე გაიყვანე ერთი მომაცილე ეს კაცი ვინ არის ბიჭო ვინ არის შემჭამა ამ კაცო რომელი ხა შენ მე გიგავა რაკეთ მომძანებ. აქეთ მომძანებ, წაბძანდებით პირდაპირ და ჩახვალთ აი მეორე სა. წაბძანდებით და ნახავთ აი პირდაპირ გახავთ. ხო, პირდაპირ წაბძანდებით და ნახავთ. მოკლედ შემჭამა ვინ არის ყოველდღე აი ესე რა, აღარ შემიძლია რა. მერე გააგდეთ ბატონო რომან, გააგდეთ სკოლიდან და ერთი. გავაგდი ადამიანო, ორი თვია უკვე გავაგდე, მაგრამ ახსოვს, არ ახსოვს. მოდი ყოველდღია. ბიჯოს ფიზკულტურის მასწავლებელი შენ. ბიჯო, რამდენჯერ უნდა აგიხსნა რა აფორიზმები, რა გამონათქვამებით არ გელაპარაკები და ვერ გაგაგებინე რა. აგნება ბატონო რომა. აი, მომისმინე ჩემო კარგო, ხო გითხარი მე შე, ხო გაგიგონია ეგ გამოთქმა რომ მასწავლებელი ზოგჯერ უშვილო, მაგრამ 1000 ბავშვი შობელიო. მე პირდაპირ ნიშნულობით რომ გაიგრა, დაერია, გაუთხოვარ მასწავლებლებს. დამშვიდი წონდა კაცო, დათნარდი. როგორ შეიძლება ისე? ბიჯოს, შეიძლება, შეიძლება არაფერ. დანელიას შობელი მოსულია ბატონო ვალე? დანელიას შობელიც მოსულია. დაუძახე ერთი შემოიყვანე. შეგჭამა მაგის მაშვილმა აღარ შეგიძლია მაგის გაძლება უკვე რა. გამარჯობა ბესარიონი ხო მე მგონი? დიო დიო. გამარჯობა ბატონო ბესარიონ. მოკლედ შეწუხებული ვარ თქვენი შვილი. არა მე უცებ ახლა ვიყავი რაღაცები სადა. რა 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 არის? გასაგები ძალიან შეწუხებულები ვართ მოკლედ რა. ესე იგი ძალიან ცუდად იქცევა გაკვეთილზე რა. მასწავლებლებს უშლის ისტორიის მასწავლებელს ჩაუშალა გაკვეთილი კაცო. ჩემი ბავშვი ლაპარაკობთ კაცო. თქვენ ბავშვი ლაპარაკობდი ეხ. მაგას მოკლავ რა რა ბიჭო მე მგონი. ისტორიის მასწავლებელს ჩაუშალა გაკვეთილი, არაცა და გაკვეთილის ჩატარება. აბა? მე ხო გადაერია, ისტორიკოსები მე ისტორიულ რომ დამთავრებული დელი ცხოვრება ისტორიაზე მასწავლა. რანა მუსით გვერ გავიგე, ის შევლაწყობ მოა მიაყენა ჩვენ იმას რა ქვია. მატიანეს და იმას მაგას მე ყურებს დავაცხი, თუ როგორ გეკადრება, თუ არა ისტორიაში მე აბა ნუ. აა ეს ის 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 ის
კიდე რა გააფიქრე? ბატონო ბესარიო, ქართულის მასშტაბებს რა უქნა? დაკოტილზე ადგა და შეაგინა პირდაპირ. რას ლაპარაკობ? აბა გაგიჟებულია ქართულის მასშტაბებს. ქართულის მასშტაბებს კაცო, რას ლაპარაკობ? ამ ჩვენ იმას რა ქვია? ენას, კულტურას და ამ საოცრებას ჩვენს ფასეულობა შეაგინა ფაქტიურად? მაგას მოკლა მე თუ. მაგას მოკლა როგორ იკადრა ქართულის მასშტაბი? არა, ქართულში მე. Mesmis, ki batonu, istoriya swapadiyem, kartu swapadiyem, uaresi, sashineleba, musikiz mastavlebeli, roshevida, sabit parashi, tualeci. Bombochka sheugdo, katso. Ekhla, nu gadamri. Aba? Raslaqa, tualeci guli gaukhetva kals, ramis. Gamijdebi, do. Rane, tualeci, kats, tualeci sagarasven, es mastavlebs ekko. Soret magaze mak saubari, aba? Ar, me mag qurebs davatsli. Me qurebs davatsli, ara, tualeci me. Zamagoli. Ben magas arvabati. Ulan davat sili ben magas. Ekla, ucep tuvalete de imaz gamas. İstoris, masa ule belli da. Ucep ra, gudu. Da, tuvaleti da, istoris, masa ule belli ya. Kabineti ya, ari zahan şosim de. Vaneli da, es isa rakuya. Ahi ziyan aket ra, es kola şıkdeba, koda. Zahan magar, ara, ucep, bec vetsine, ucep zine. Es evune, bakas tuvaleti yo şemo diyor. Kac xovi gavi guşin, gaye, koda. Ոտա ադիկ դուց խոմի դուք ասաք։ Օ՜, դա գուցե դուք ուցեք։ Դա ამან უთხრა გამიგერო. კაცო, კი ვიღავი, მაგრამ დღესაც მინდა შესვლოდა. ესე უნდა. ისა, ბატონო ბესარიო ძალიან ხართ რა. არა, ძალიან მაგარია. არა, ძალიან ხართ, არ გვინა რა ანეკდოტია. ბატონო ბესარიო ძალიან ხართ, გაკვირება ადამიანო და მოისმინეთ. და არა, იუმორში მე. Mesmis ბატონო ბესარიო გასაგებია, მაგრამ ჩვენ ბაცადეთ ხალხი ვარ და 1000 პროდუქტი ხელზე შლით ახლა? დიახ, ყრება გვაქვს. აა, მე არ ვიცი, ხელის ეშლაზე უცებ რა, ხელს უშლის ვანელი იმას გული. ძალიან ბატონო ბესარიო, იქი დაბძანდით რა. არა, უცებ მოგვები რა. არა, არა, ძალიან ხოთ ახლა. ანიმატორები. აი, ბოდიში. დაბძანდით იქით და 1000 პრობლემა გვაქვს მოსაგვარებელი. აა, მაშინ დავესწრები რა. დაესწარით კი ბატონო. ბოდიში, მე უსმენ. Anneli. Ekha is Laura Damaskishvili. Batono vale. Laura Damaskishvili itibis masavlebeli. Shemoiqane ragatsis tkmaundoda da barem qolani ak khart sheikrevili da moisminot. Mobzandit be ra unebis. Daitsandit chveni intimis masavlebeli Kalbatoni Laura Damaskishvili. Mogesalmebit shemo kargebo. Zalyan kargia ro ertmanets sheukhdit. Da ese. Kalbatono Laura. Ese upro vetsnobit ertmanets. Kalbatono Laura zalyan khot rats gatsatsveli. Ki ki ertit. Ese igi me ramindoda ro metkva. Nu ar vitsi amas რამდენ ხანს გაგრძელდება ეს ყველაფერი? იქნებ გაზეთები მაინც გამოვიწეროთ, ან შობლებმა იქნებ ძინძინის ფული მაინც შევაგროვოთ, რომ ხომ ხედავთ, რომ ამ აქედან გამდიდათ პროგრამას. გასაგებია. ხო გასაგებია, ძინძინის ფული არ აღმოსათან. პროგრამა ძინძინის ფული ხალხო, რა გახდა ერთი? ამის მიხედვით გამდიდათ პროგრამას. აა, მაგაზეთით გადიხართ. რა რა საგვირველია, 1000 ქვესათაურია, ასე რაღაცა. კუჩოფიძის მშობელი რომელია? შეხარ კრასი. აი, თქვენ გახლა. ლადო როგორ არის? დაეწმინდა თვალები. ძალიან კარგი. ესე იგი კიდე მე ვიმჭირდება. მოდებაძის მშობელი თუ მობრძანდა? აა, მოდებაძის მშობელი მე ვარ. თქვენ ხართ მოდებაძის მშობელი. შენიშვნა მაქვს თქვენ ბიჭთან გენაცვალე. ესე იგი სამი წელია ინტიმის ხელოვნებას ვასწავლი და ელემენტარულად ღმუილი არ იცის. ხბოსავით ბღავის თქვენი შვილი. ხბოსავით. ხბო და მოზვერი რო არ მიდო და იმიტომ გამოვიქეცი სოფლიდან გენაცვალე. არ ვიცი ქალბატონო, სახლში მშვენივრად ღმუის და არ ვიცი მე, სახლია თუ ის არის, აქ არაფერი არ იცის. ლაურა! რა ხდება, კაც? გამწივდა, გაგვეთილი. ვაიმე უკაცო. შემოდი. დედა მეძახის ბოდიში რა მეცხრებ ეკლაში მაქვს პრაქტიკული გაკვეთილი, უნდა ჩავატარო. ხო და აა უკვე კაია რო შემახსენე დანელია მშობელთან მაქვს 1-2 წინადადება თუ არის მოდი. ბესარიონი, ბატონი ბესარიონი. ბატონო ბესა. ოდა სერიოზული კაცი. გამარჯობა, თქვენ მზანდებით შოთას мама. დიხ, დიხ, დიხ. ძალიან კარგი. მაშინ თქვენების გადაეცით რომ მშობელი მოიყვანეს. ჩემს შობელი მოიყვანე, ჩემს გადავწე? ანუ მე მოვიდე? ანუ თქვენ უნდა მოხვედი. არა, არა, რა ხდება რა არის? ინტიმის ხელოვნებას ვერეუფლება და მინდა რომ შევასწავლო უფრო უკეთ. ბიჭო, რა სქია კაცო, ინტიმის ხელოვნებას ვერეუფლება, რა სქია, რა გავა? ბავშვი, რა გავა, ფულს ვიხდი და ამას არა. არა, ეს ცოტა უჭირს. არა, მე ყურებს დამატებით მინდა რომ გაკვეთილები ჩავწერო. არა, ინტიმში მე.
Ne ben gavit oldu sizin, ben bu sorunu da var. İse utse bırak, falan intimize. Tıkaç bu sürü zanur. İntimiz, masa ule belli, istoriyo gosu ziyan. Eşte, ana, zari sarı mısın, ben gavit. Huda, es intimiz masa ule evni bör. Şen o büyüyor, çoğdur, arası. Mıyız, ras mi kuyup, ben zor gavit. Anekdot yer, ha, huda. Şen sen anekdot mi kuyup, ben gato damane be, tabi, gavar Luido Fines. Eda, vinariyiz, gadara. Luido Fines ya, perişer ya, gato. Belmondo, Belmondo, zan magar, Belmondo da vameli. Belmondo da tirimak çasadara dedi. Belmondo da, nakotili ve. Nakotili su erat arif, sağke. Sağke krebaza khels mişmiş, agar şemizli ya, mokret. Mokret, megobreba unda gaxarot, çoğun iskola, gada di, sakhali proyekti yak, çoğun same urne unatiliz gamges, ara çoğulebrivi adamiyani, zav khozik atzi. Ara çoğulebrivi proyekti yak, akhali skoliz. Batono Nikoloz, Batono Nikoloz, bomzandit, trai, proyekti şesakhe, bisa ubrebs. Çeviri ve Altyazı M.K. Çeviri ve Altyazı M.K. Մոգեսալնովիտ խոլաս ես այգի, աշի ասակվի եղլա չույն գետախամ ես հաստորետ համուշայությությությությությու չույն մաս կոլամած կանիսատով ծինսուլադա էրո ստանդարտեպս կավութանաբրդեց Այսեքի սամզարելու արգավիտու բուվետի եգրեցոտելուլի արգավիտուալիսին է թիտոն շենովաշիտը դավգիտ ծալք է, որոն բավշի արմ մոդունդ ես տա իմոզրավոս, ունը գամովիտ ես բուվետյակ ակ կիբե իկնեմա, դիախակ կիբե իկնեմա չամոսասուլելի, Ակ հերցապոյուս կամոտով էպտ, բավշիրոց ոցխալի իպոսիտով, կատմողտես, դա շեսապամիսըտ շեվա ակայիք է դեպա։ Համա ինտերես եպսի, ծիտ այեխլա ես սախուրավորը։ Նու չերս հաչ է եխեպա, կվենի կաբինետ դա ինտվեպա ակ։ Ահա, գասագեպի է։ Հանուկ այթյալից չէ մի թերզավովի սապավովի, այթյալից չէի։ Կարտոպիլիս գեզելի թուվ եք նեպատ բավշեպս։ Կարտոպիլիս գեզելից կեզելից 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 Սուբուկատ համեր աշեիզլ է աշեմ կեզելից շեգիզլի է դալիոտ ակ իկնեպա, խավաց իկնեպա, կիվատոնում Ասլապարակով Այս խող ամբավույի է գասագերվի է, կարգի պրոյեկտի կոնք մինա գիտքրատությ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  Գեմրիելի ձալիակ, ձալիակ գեմրիելի, ապը գամիսիտ, բոմզատիտ, գամատոնո լահուրա!